Bonjour Arun. Bonjour Sushil. ეს არის მოკითხვა საფრანგეთიდან. წამოვედი. სურსათის ეროვნული სააგენტო ძალიან დიდი მადლობა ოპერატიული ქმედებებისათვის. იმედია მალე მოხმობლების უფლებების სააგენტოს დადებს შესაბამის დასკვნას. სახელმწიფო დაადასტურა, რომ არუნ ხათრი, ანუ სუშილ კუმარი არის თაღლითი. მიზეზი ძალიან მარტივი არის. ერთიც არუნ ხათრი არ არსებობს, ალბათ ხათრი იმ სიტყვა, ქართული სიტყვა ხათრის გამო გამოიყენა. ანუ ასეთი აფერისტები მინახე, მაგრამ ასეთი დონის აფერისტები გასაგებია და მე მაქვს შეკითხვა ასევე ყველა სააგენტოები, რომლებიც ფარავ და აზიარებთ ამ არუნას და აპიარებთ თქვენს გადაცემებში. თუ ოჯახა შენებულებო, რო გადახედოთ ვაფშე ვინ არის ეს კაცი, მაგ პირადობა გააქვთ ნახე ამ ადამიანის. ამ ადამიანს აქვს დაახლოებით ოფიციალურად საჯარო რეესტრში შეხვიდეთ, აქვს 3 კომპანია და რეგისტრირებული საქართველოში 2012 წლიდან. ასევე არის კიდე დაახლოებით 5 კომპანიის დირექტორი არის, ну მოკლედ ისეთი ადამიანი მაგ კაცის გარეშე საქართველოს როგორი არსებობს. ასევე ადამიანი ეწევა კომერციულ საქმიანობას, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს კანონმდებლობას, სურსათის სააგენტოს კუთხით, სურსათს ყიდის, რომელიც პრაქტიკულად არღვევს კიდე რამოდენიმე ქართულ რეგულაციას. აღარ ვამბობ იმაზე, რომ თავის სარეკლამო რგოლებში, თავის Facebook გვერდებში და ყველა სოციალურ გვერდებში იყენებს სიტყვას მკურნალობს 100%-ია ჯანმრთელობა, ну მოკლედ ექიმი არის რა. მაგის მაღაზიაში როცა ვიყავი, ესე იგი აღმოჩნდა, რომ არუნ ექიმთან როდის შეიძლება და მიღება აი სხვაგან არის. ну მესმის რომ აფიორაც არსებობს და აფიორაც არსებობს, კი მაგრამ რამ დაგაბოლოთ ასე. გასაგები პიარი კაი თემაა რაღაც, მაგრამ ამაზე მეტი ფაქტი რა უნდა იყოს. გადახედეთ კიდევ ერთხელ, აი ამ პიროვნების სახელდაგვარი წერია, შედის საჯარო რეესტრში, ყველაფერი როგორც ბრიტანეთში არის საჯარო რეესტრი ღია, ასევე საქართველოში საჯარო რეესტრი ღია არის. დიახ, ბრიტანეთის საჯარო რეესტრის შედეგად აღმოჩნდა ის, რომ ის წარმოება, სადაც იწარმოება ეგრეთ წოდებული საკვები დანამატები, სერტიფიკატის გამცემი ორგანიზაცია ბრიტანული არის და ეს ორგანიზაცია გაკოტრდა 2021 წელს და სერტიფიკატი, რომელიც ბატონი სუშილ კუმარი თუ არუნ ხათრი გააზიარა, არის 2024 წელს გაცემული. ანუ ფოტოშოპში გაკეთებული დახატული სერტიფიკატი არის და მაგას ასახებს როგორც მაკო მაღალი დონის ბრიტანული ხარისხის სერტიფიკატები. ანუ კიდევ ერთხელ, თუ თქვენ კიდე, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ადამიანი არქოს საქართველოს კანონმდებლობას, სხვადასხვა ბატონი სუშილ კუმარი, არუნი თუ რაც არის ვერ გავიგე, ასევე არქოს ინდუეთის კანონმდებლობას, იმიტომ რომ ინდუეთში აიურვედა და ხალხური მედიცინა არის რეგულირებადი პროფესია. დიახ, არ მოგესმენათ. იქაც ტრადიციული მედიცინის და აიურვედა სპეციალისტები უნდა გაიარონ შესაბამისი სწავლება, უნდა ჩააბარონ გამოცდები და ასევე უნდა მიიღონ ლიცენზია. ისევე როგორც საქართველოში ექიმებს აქვს ლიცენზია, ლიცენზირებული ექიმი და არალიცენზირებული ექიმი. ამ პიროვნებას არ აქვს გავლილი შესაბამისი სწავლა ლიცენზირებულ ინსტიტუტში, მე მათი დიპლომი, თქვენ მაგის დიპლომისადმი გაქვთ ნახი არა. შესაბამისად მას ასევე არ აქვს სერტიფიკატი, რომ განახორციელოს აიურვედის მედიცინის მკურნალობა. შესაბამისად ეს არის პროსტა თაღლითი კი არა, ეს არის 100%-იანი თაღლითი. კიდევ ერთხელ მე არავის არაფერი წინააღმდეგი არ ვარ, მაგრამ აი ბატონი არუნ ახოთ თქვენ ვიღაცა ექიმი, აი ბატონი არუნ, აი ვიღაცა ექიმი, პასუხი გაიცით მოქალაქეებს. აი სუშილ კუმარი ვინ არის, გაფიცე ყველაფერს რა. აი 2012 წელი და მე ბოლოს ვერ ვიტყვი რომ ეს სხვა კაცი არის, აი Herbal Healing რომელიც არის კომპანია, Herbal Healing's Hands, ანუ ქართულად არის ჰერბალური მკურნალობის ხელები თუ რაღაცას უაზრო სახელი, რაც არის. აი ამ კომპანია დარეგისტრირებული საქართველოში და დირექტორები არიან 2, ბატონი სუშილ კუმარი და მისი ცოლი. იქ წერია, ამონაწერი საჯარო რეესტრიდან მოგეცით რომ დავიღალებ წერილს შეესაიდან ის აგერ ხახნო საჯაროა ყველაფერი. კითხვა დაუსვათ. პატივცემო ამ ინდუელ აფერის უდიპლომო
და ხო ვიმე კიდევ ერთხელ დამავიწყდა როცა საჯარო რეესტრი კარგი რაღაცა ვინაც ვასულში ძალიან კარგი სისტემა არის საჯარო რეესტრი როცა შევედი და ამონაწერი საჯარო რეესტრი როცა ავიხე აი ბატონი სუშულ კუმარი რომელიც ანუ არუნა რომელიც არის დირექტორი რამოდენიმე კომპანიის ამ კომპანიებზე ყადაღ არის დადებული საგადასახადო ინსპექციის გამო ანუ ტიპს დავალიანება აქვს გეხოთ ანუ სავარაუდოდ არ გადაიხადეს გადასახადები თუ რაღაცები ანუ ტიპს აქვს თაღლითური ჯაჭვი აი როგორ ისე კი არა რომ 1-2 აი თაღლითური ჯაჭვი აქვს და ამ ბოლო დროს აი ეს ალბათ როცა შემოვიდა მაგას სუსათსუნობის აგენტურსა დააჯარიმეს და ახლა მითხა მოაწესრიგეს ყველაფერი იმ წუთასვე ყელის გაშეშება მოვიდა რატომ იცით იმიტომ რომ ეს ადამიანი ძალიან კარგი იცის ქართველების მენტალიტეტი ვამი ავათარის ვამი ცუდათ არის მაგ ისეა გაშეშებული როგორც მე ვარ რა ჩანდება ქვია იაპონიის იმპერატორი აი ეს არის აი საზიზღრობაა რა როგორ გითხრა ესეთ გაყიდე კარტოფილი კაცი მე მაგრამ შენ რო მე როცა იქ ვიყავი შესული ამ არუნას მაღაზიაში დავინახე იქ ასაკიანი ქალბატონები რომლებიც ერთმა 400 ლარის იყიდა მეორე 200 ლარის და მესამა 100 ლარის საკვები დანამატი იყიდა გული გამისკდა მე თქვა რეებს შვება ეს ხალხი წადი ხილი იყიდე ბოსტეული იყიდე ზეითუნის ზეთი იყიდე მაგ ფაში რომ ანუ ამას 1000 ჯერ უფრო კაი მწვანე ჩაის 1000 ჯერ ასე კი 1000 ჯერ უფრო დიდი ეფექტი ვინდრე ის რაღაცა დაუდგენელი ხამქიმიკატას რომ ეს პიროვნება ასაღებს ქვეყანაში მეორე რასაც ასევე მანერვიულობს სინდრომ იქვე წამოდგენ იქა 15 წუთი ვიყავი იქვე ქალბატონი აი მეო დიაბეტის წამალი მინდაო და ეს ქალბატონი ვინც იყო გამყიდული თურმე მისი ცოლი და დიაბეტის წამალი ანუ არანაირი დიაგნოსტიკა არანაირი ეს აურვე და შეასე არ შეიძლება ეს აერთო ვაფშე ვერ გავიგე და აი ეს აიღეო სამ დღეში ერთჯერ თუ ორჯერ აღარ მახსოვს რაღაცა მიიღებს არც შეეკითხე არც კონსულტაცია არაფერი აი დიაბეტისთვის ეს დალიო წარმოგიდგენიათ მე მაქვს ზუსტად ამ არუნაზე მე რატო ვარ ჩაციკლური ამ არუნაზე ნუ იმიტომ რომ ეს ინდუელების შემოსხება ხო გვაქვს ხო და ერთი მაქვს შეკითხვა ქართული აფერისტების არ გვაკლია მაგრამ აი ეს უცხოელი აფერისტები რო შემოგვესიეს და ამ ჩვენ მოსახლეობას რო პრაქტიკულად ამახინჯებენ აზიანებენ მავნებლობას იწევენ ამაზე რატო არ ლაპარაკობთ მე მაქვს პრეტენზია განსაკუთრებულად ტელევიზიას აბა რუსთავი 2 და იმედი და ასე შემდეგ თქვენთან არ გამოდის ეს არ უნდა 24 საათი არ უნდა პროდიუსერებო არ უნდა გადაამოწმოთ ვის პატიჟებთ კარგი არ ცოდნა არ ცოდვა ეხლა ხო იცით დაგიდეთ ფაქტი ამაზე მეტი ფაქტი რა გინდა და მე კი არა სულ საათის ეროვნების სააგენტო ხო რომ კი ბატონო აფერისტი არის როდემდე უნდა იყოს ეს სიჩუმა და როდემდე გიორგი ფხაკაძე უნდა მე რო ვთქვი მე გავაკეთებ მე რას ვთქვი ხო მე ხო რაც ვთქვი ხო გავაკეთებ დავადგინე მივაკვლიე მივედი მაგის მაღაზიაში ლაივის ჩავწერე სარჩელის დავწერეთ და აგერ შედეგიც არის ერთი ადამიანს რაც შეუძლია რომელიც მე არა ვარ პოლიტიკოსი მე არა ვარ თანამდებობის პირი ჩაულებრივი ერთი ადამიანი შევძელი ის რაც არის აუცილებელი, იმიტომ ეს არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის საფრთხე არის. ასეთი პიროვნებები, ასეთი კომპანიები, ასეთი თაღლითები, კი ბატონო, გაყიდულ კარტოფილი, მაგრამ მთელი უბედურება არის, რომ ადამიანი კიდე გამოზა აშვაგან და საზიარებს, რუს არ შეიძლება აშვაგან და ყველა სათვიზე განსაკუთრებით საერთოდ არ უნდა ბევრ ქვეყანაში დანიაში აღზალული აშვაგანდა. გარცინია კამბოჯია აგრე საფრანგეთში უკვე 3 თვე არის აღზაული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უკუჩვენებები აქვს ამ კონკრეტულ შემადგენლობას და აგ ნუკიც კიდე ყიდის თავის ვიტამინს, რაც არის გარცინია კამბოჯია. არც ფეხბურთის არ შეიძლება ასევე ღვიძლის გართულებები ასე შემდეგ. ხო და აი რატო შვებით, რატო მაიძულებთ მე გავაკეთე სულ არ სიამოვნებს. დავწერე პოსტი გაგართხილეთ. შეაჩერე და გადადეთ სხვა რაღაცებზე. არა ჯიუტად გამოდიან მერე რაც მე ამ ბოლო პერიოდში შეურაცხყოფა მივიღე აი ამ არუნა თუ სუშილ კუმარი თუ რაღაც არსება არის პირდაპირ საკუთრებით ეს ადამიანი არ არის იმიტომ რომ არსება არის ვინაიდან როგორ შეიძლება ასაკიანი ადამიანების манипуляция და შეხედე რეებს აკეთებს სრულად ამაზრზენი იყო როცა ვნახე მაგის ვიდეო აი რაღაცა მამაუებთან იქ იდგა და აი დედა მორწმუნე არის დაგავიწყე შენი 33 ღმერთი არუნა ჯან კაცი როცა იცვლის ასე ღმერთებს შაში ბეშივით ამ კაცს როგორ უნდა დაიჯერო
მე ახლა გამოუშვა ახლა ჩემი ცოლი მიყვას ჩემი ბავშვები გასაგები ყველას ყავს ბავშვები რა აფიშირება არ გვინდა შეიძლება ზოგზოგ გიყვათ აფიშირება ზოგზოგებს არ გვევასება აფიშირება ცოლების აყვავს ბავშვების აყვავს და არაერთი ცოლები შენ ერთი ყავს ზოგზოგებს ბევრი ყავს შენ რამოდენიმე ყავს მე უფრო ბევრი ყავს და ასე შენ მაგრამ ეს ჩვენი პირადი ცხოვრების манипуляცია და გამოტანა მაგრამ აბსოლუტურად არ არის საჭირო. და როცა უკვე სააგენტო მიადგა მაგას და დააჯარიმეს, ძალიან სასაცილო იყო, ყელი გამიშეშთაო. რა ვიცი, ყელის გაშეშება შეიძლება, ნუ იქიდან წახვიდე, ძალიან მარტივი არის, აფთიაქში იყიდება ძალიან კარგი კრემი და ორ დღეში აღდგება და გადასარევად იქნები. ხო და აი ეგ არის რა, აი შეხედე ტიპი არის, შეხედე დაჟე სახელი როგორც აირჩია. არუნ ხათრი. რომ ქართული სიტყვა ხათრი შეხედე ხათრიანი ბიჭი შეხედე ფსიქოლოგიურად იფიქრა რომ აი რა სახელი გამოუყენოს რომ ქართველებისთვის ძალიან მისაღები იყოს არა არ გიფიქრიათ მაგაზე ხათრი კი არა კვახი არის კუმარი ქვია კუმარია მისი გვარი სუშილია მისი სახელი არც არ უნდა და არც ხათრი არის ხო და აი ზუსტად მაგაშია ამ ასეთი ეროვნული აფიორა რასაც ქვია პირდაპირ ამ სტატუსში და კიდე არც ერთი მე ხო მონიტორინგს ვაკეთებ არც ერთი სააგენტო საქართველოში გარდა შენი მედია ჰოლდინგ შენის პლატფორმების არც ერთმა არ დადო არონის შესახებ ინფორმაცია სად არის თქვენი პროფესიონალიზმი ჟურნალისტებო სად არის თქვენი პროფესიონალიზმი ჟურნალების და სააგენტოების რედაქტორებო გეკითხებით სად ტეხავს ელემენტარულად ქართული სიტყვა არის ტეხავს რა მართლა ტეხავს რა ნუ მეტი რაღა უნდა გქთო ახლა ამ მონაწერე საჯარო რესტი და თუ გინდათ ამ სახელით შედით ამ საჯარო რესში და თქვენ ამოგიგეთ რომ ეს პიროვნება არის 5 კომპანიის მფლობელი და ასევე არის რაღაცა უკასაც 3 კომპანიის მფლობელი მაპატია და 5 თუ 6 კომპანიის დირექტორი არის. ნუ ესე იგი და სულ რაღაცა მშენებლობა იქ ვიღაცა ინდუელები არიან გარეულები და სულ რაღაცა რუსთავში აქვს რაღაც მისამართი მითება ეს ყველაფერი საჯარო ინფორმაცია აქ არაფერი საიდუმლო არ არის. აი მაგაშია საქმე რომ კიდევ ერთხელ ასეთი რაღაცები როცა ხდება და საზოგადოებაში როცა წამოიწევა ეს რაღაცები შესაბამის ორგანოები მე კი არ უნდა ვიწვალო და ერთი თვე მაგაზე ვილაპარაკო და ერთი თვის მერე სანამ არ დავწერეთ განცხადება და რაღაცები ასეთი რეაგირება უნდა იყოს უფრო დაჩქარებული ტემპით და თქვენ უნდა ეგენახათ ამ არუნას ოფისი ვარკეთილში რომ ნახე მოკვდი სიცილი სურათი გამომიგზავნოს მოკვდი სიცილი აი კარგით რა ანუ ყველაფერს აქვს საზღვარი და ჩვეულებრივად აი ეს მერე კიდე ვიღაცები კუნთმაგარი და ჭკუა დაბალი უყურებენ TikTok-ს თითიყუშებით ეს რაღაცები რაღაცა ჩაის ყიდიან და რაღაცა გასახთომი აი მოკლედ იმდენი ექსპერტი ამ ქვეყანაზე უკვე აღარ შემიძლია რა მაგრამ მე რატო ვაწვევი ამ კონკრეტულ საკითხს ბოლომდე მე მაგას მივაწვევი შემდეგი იქნება კიდე ორი კომპანია მოემზადეთ რატო ვაკეთებ მაგას რომ კომპანიებმა მიხვდნენ რომ ეს დამსჯელობის სინდრომი უნდა მოიხსნას ქვეყანაში მე იმედი მაქვს რომ ამ საქმებს ბოლომდე რომ მივიყვან არ უნდა ბილეთები ინდოეთში გაიაფებულა გაიგე განჩენ შეთქმული კარგი ახლა სიცხეა კარგი ამინდია რასაწოლებ ამ შენ ოჯახს საქართველოში ინდოეთი ძალიან მაგარი მე ინდოეთი ძალიან მიყვარს და იქ ცხოვრებაც უფრო იაფია და აფერისტებს არამარად იჭერენ იმიტომ ბევრი ხართი იქიდან ზოგადად ისე ინდოეთში რო არიან აფერისტები ისე ასე მე ინდოეთში ნაცხოვრები ვარ კაცო სადოქტორო მაქვს დაცული იქ ვარი აფერისტები ესე უნდა აი ეს არის ადამიანის შიშზე ადამიანის ჯანმრთელობაზე ფულის კეთება ეს არის უნამუსობა არადამიანურობა არაკაცობა და უსაზღრესი რაღაცა манипуляция ადამიანის ჯანმრთელობაზე და შენ ამას რას უკურნავ რის უკურნავ კარგი რა იმ თაღლითურ კომპანიებს მიხედეს რაღაცა 5 კომპანიის დირექტორი რო ხარ და ნახევარზე მეტად ყადღარო არის დადებული და ბიუჯეტის ვალი რო გაქვს შენ წლები და რო არ გადაგიხთია და დახრული გაქვს და ერთი კომპანია სადაც ლიკვიდაციას კაროჩე რა შავბნელი საქმეებში ხარ მაგი პროკურატურის საქმე მაგი ჩემი საქმე პროსტა როცა ჩემი გუნდი უყურებდა ამ პიროვნების შესახებ ყველაფერი ისეთი რაღაცაები ამბობდა რა ვიცი მე
ჩვეულებრივი თაღლითი არის. ამას მე ვლაპარაკობ არა იმის რომ თაღლითი არის, არამედ საბუთებში ჩანს. ვისაც არ გეზარებათ, სახელი და გვარი აკრიბეთ, კომპანიის დასახელება მე მითითებული მაქვს. ასევე შეგიძლიათ ნახოთ ვინ არის დირექტორი, როდის დაფუძდა ჩვენთან საქართველოში. არის ეს ყველაფერი ინფორმაცია გამჭირვალე, დიახ, გამჭირვალი არის. და შესაბამისად ამ პატივცემულს მაგას ვერ დავარქვევ, ამ თაღლითს, რომელიც ადამიანების და ქართველების манипуляციის, აი ყველაფერი შეისწავლა ადამიანმა, ყველაფერი შეისწავლა. შეხედე, ანუ რელიგია, ოჯახი, ბავშვი, ხათრი, წარმოგიდგენია, გვარიც კი ისეთი გააკეთა, სტალინმა ხო გააკეთა სტალინი. აგერე ხათრი, მე ხათრიანი ბიჭია, შეხედე, აი ფსიქოლოგიურად როგორ დაამუშავა ყველაფერი, ანუ ხათრი არისო. ეს ჩვენი ხათრი, ეთი პირადობა გვაჩვენე ბატონო ხათრი. პირადობაში რა გიწერია ძალიან გვაინტერესებს. აი რა პრობლემა წაშედე ყველანაირად შენი სურათი რო იყოს და ხათრი რო გიწერია ეს რო გვაჩვენოთ. მე თავის Facebook გვერდზე ციცილ ხალხალი დადებული აქვს რომ დადე პირადობის მოწმობა თუ არა ხარ სუშილ კუმარი და კი მარა და ის სუშილ კუმარი და შენი ცოლი და რო არის ხართ ერთად ეს რა პონტია. ერთად გაქვს ჩამოყალიბებული ეს კომპანია. ამ კომპანიამ ჩამოიტანა ეს საკვები დანამატები, რომელიც ინდოეთში არის დამზადებული ქარხანაში, რომელიც არ არის სერტიფიკირებული და სანაგვეში, აი სანაგვედან წამოღებული საკვები დანამატები. კარგით რა, ნუ აი ყველაფერს აქვს საზღვარი, აი ყველაფერს აქვს საზღვარი, ნერვები მომეშალა. მართლა ისე მომეშალა ნერვები, რომ მეტი არ შეიძლება. აი როდემდე უნდა ჩვენ ვითფინოთ ეგეთ რაღაცები. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, მოკითხვა საფრანგეთიდან ცოტა აცივდა, იმიტომ თვითონ კიდე სამი რაღაც ამასვია. ნუ კი, ჩემო კარგო, შენ ახარ შემდეგი. და Greenway, თქვენ ხართ მე შემდეგი. ეს 5 გვერდიანი ვებსაიტი ხო დამიწერეთ. თქვენ წინააღმდეგ უკვე 40 გვერდიანი სარჩელი გამოვიდა, მაგრამ კიდე ვიდეოებს ვაგროვებ, ძალიან მაგარ ვიდეოებს და თქვენ გენაცვალეთ, ძალიან გაგვიოლათ საქმე. აი ასეთია ჩემო ბატონო. აი ამ სამ კომპანიის შესახებ თუ ნუ კი შემოიტანს იმ ახალ დანამატებს, მე კიდევ ერთხელ საჯაროდ გამარმალავ. თუ ნუკი კოსმეტიქსი შემოიტანს იმ ახალ დანამატებს, სადაც არის გარცენია კამპუჩია, ჩვენ შევიტან მაგის წინააღმდეგ განაცხადს. თუ ის არ შემოიტანს, დავხუროთ მაგ თემას და გაყიდოს თავისი კოსმეტიკა, მე სულ არ მაინტერესებს მაგის ტუჩებზე ხალხი რა სიცხეს, მაგის ნერვები არა მაქვს. მაგრამ თუ კიდევ ერთხელ რამოდენიმე, აი ახლა 2-3 დღეში კიდე ჩემი მეგობრები შემოვივლიან და შეიკითხებენ ხომ არა გაქვთ ეს ვიტამინი, თუ ვიტამინები კიდე ექნებათ 2 დღე გაზრდებ ნუ კი. თუ არა და სარჩელს შესავით კი არა ვარ აი პირადში რომ წერო გიჩივლი ამერიკაში, ევროპაში, საქართველოში. მოგიწევს შენ ახსნა გამარტება ზუსტად საქართველოს კანონმდებლობის წინაშე. ეს არის კანონი და აი ძაღლების საკვებ დანამატებს რო ყიდე ელემენტ pets gums for pets და ამ სერტიფიკატს რო აპრიალებდი ამხელა ქალი ხარ და ინგლისური არის ეს სირცხულია და თავის მოჭრა რა. აი შენ თუ არის ინგლისური შენი ქმარი კი მაინც ის ინგლისური ხო? რებს აფრიალებ. ნუ როცა არა ხარ მართალი ჩუმად იყავი წყნარით იყავი ხმას ნუ იღებ და გააგზელე შენი საქმიანობა და ნუ აკეთებ იმას რაც არიცი. ახლა რა უბედურება ახლა მსახიობი რო ვიტამინების გაკეთებას გაიკეთე ნუ აი ნუ ყველაფერს აქვს საზღვარი. აი ყველაფერს აქვს მსახიობი რომ მიხედო თქვენ მსახიობობას არ შეიძლება. რა ვიტამინი რის ვიტამინი მედიცინას და არ გაგივლია ახლოს. და შენი ქმარი ვინც არის ისიც დავადგინეთ ასე ნუ არ გვინდა რა ძალიან გთხოვ რა სოფლიო ძალიან პატარა ყველაფერი იცი ძალიან კარგად და ადამიანთა ყველაფერს ვამბობ საჯაროდ არაფერს ჩუმად არ ვაკეთებ სხვებისგან განსხვავებით არაფერი არ არის ისეთი ნუ ატყულებთ საქართველოს მოქალაქეებს მოკლედ და კონკრეტულად ძალიან მარტივად და რაც შეეხება Greenway თქვენი აგრესიული პოლიტიკა რაფერას გრძელდებოდა ჩემ წინააღმდეგ ისევ კიდე გრძელდება მომავალ კვირას მიიღებთ აი არუნას პროცესი მე მინდა რომ ერთი საქმე დავამთავრო ბოლო და მე თქვენი იქნება ნუ ახალ წლამდე ნუ გეშინიათ ჩემგან სახალხოს საჩუქას ნამდვილად მიიღებთ იმიტომ რომ ის რასაც თქვენ იდემთ და აი ესეთ უაზრო კომენტარებს აკეთებთ სოციალურ მედიაში შეურაცხყოფებს რომ აყენებთ და ასე შემდეგ შესაბამის პასუხს რა თქმა უნდა მიიღებთ და Greenway გასაკვირად რუსული მონები ხართ აი როგორ შეიძლება ამ კომპანიას აი აფერისტების კომპანია და კიდე რეებს აკეთებ, ეს კიდე ცალკე თემაა.
მოგეთ ინდუერი აფერისტები, რუსი აფერისტები, ნუ აი არ ვიცი და კიდე ქართველი გაამერიკულებული, რა ვიცი ახლა, ნუ კი არ მინდა ახლა ეგ სიტყვა დაგიზახო და ძალიან ხო, ნუ ჩამოიტანა, აი ეს იყო ჩემი მოთხოვნა შენ რომ მე შეურაცხყოფა მომაყენე რომ ვითომ მე შენგან რაღაცას ვითხოვდი. შენი ამდენი ფული არა გაქვს მე რომ შემომთავაზო, გაიგე? ძალიან მარტივი არის. აქედან გამომდინარე, ჩემი მოლაპარაკების თემა იყო რომ შეაჩერე და ნუ შემოგაქ ეს ვიტამინები ქვეყანაში ამერიკაში გაყიდე. რატო არ ყიდი ამერიკაში? ამერიკაში რო გაყიდე Clixis არც ჩემი მეგობარი ამერიკაში შევიდა შენ საიტზე და for US this is not for sale. ძალიან საინტერესოა. და რა თქმა უნდა და PSP-საც მიიღებს კიდე ერთ, ანუ სულ 4 განაცხადს ვაკეთებ და არ ვმალო, მაგას საჯაროდ ვამბობ. პირველი ეს იყო არუნა. ნუ კი დამეხმარე რომ ძალიან ხო მაგის ნერვები არ მაქვს რომ შენ საწინააღმდეგო აი ეს 15 გვერდიანი გვაქვს მომზადებული დოსიე, სადაც არის გამზადებული სუსაცერონული სააგენტოში და ასევე მომხრობის უფლებების სააგენტოში. ხო იცი საკონტროლო შესყიდვა გავაკეთე და კიდევ ერთხელ საჯაროდ ვამბობ არ ვმალავ. ნუ კი, ნუ შემოიტან ამ ვიტამინებს, ნუ გაყიდე საქართველოში, გაყიდე შენი კოსმეტიკა და ჩვენ განაცხადს შენ წინამდე გაშიტან. თუ შენ გააგრძელებ ვიტამინების გაყიდვებს და როგორც შენი გამყიდველობა თქვა რომ ახალი პარტია შემოდის, ნუ მაშინ როგორც ახალი პარტია შემოდის, ასევე ახალი პარტია მოგიწევს სიარული მერე სასამართლოში. არც ფეხბურთი მომოგიშვილის და არც ამერიკაში გათხოვება. ეს არის და ბოლოს ეს არის რა თქმა უნდა green ray, ეს არის რაღაცა ის უკვდავების წამალი რო აქვს, მაგადა ყველაფერს რო კურნავს და ის ვიღაცა ბებია რო გამოიყვანეს და რა ვიცი, ნაოჭებსაც ასწორებს და ეს მითხას იმდენი ნაოჭი მქონდა, რა ვიცი მე. კიდევ ერთხელ ჯანმრთელობას გისურვებთ. მოკლედ, ფხაკაძე თქვა, ფხაკაძე გააკეთა. შემდეგ კიდევ ერთი სიტყვა ვიღაცა ექიმი ველოდები. აბა თქვენ იცით.